ქუთაისში ოლიმპიური აუზის პროექტირების საკითხთან დაკავშირებით მუნიციპალური განვითარების ფონდმა ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა. საკონსულტაციო მომსახურება საპროექტო სახარშთაღლიცხო დოკუმენტაციის მომზადებას ითვალისწინებს. საცურაო კომპლექსის მშენებლობისათვის კი საჭირო დეტალური საპროექტო სახარშთაღლიცხო დოკუმენტაციის მოსამზადებლად თანხა 30 აპრილს განკარგულებით არის გამოყოფილი. ამ დოკუმენტის მიხედვით საერთაშორისო სტანდარტების თანახმად უნდა მოხდეს აუზის პროექტირება და საცურაო აუზის სიგრძე 50 მეტრი უნდა იყოს, სიგანე კი 25 მეტრი. პროექტი ასევე უნდა ითვალისწინებდეს გასახდელებსა და საშხაპების მოწყობას, საჯებისა და მწვრთნელებისათვის შესაბამისი სივრცის მოწყობას და ასევე უნდა მოეწყოს სპორტსმენთა ფიზიკური მდგომარეობის აღდგენის და ტრავმების სარეაბილიტაციო დანიშნულების სივრცეები.